ამ ვიდეოში მოგითხრობთ პერიოდზე ერეკლე მეორის გზას, იგივე პატარა კახის დაბადებიდან დიდების ხანამდე. მეფე ერეკლე მეორე ისტორიული ფიგურა, რომელმაც უდიდესი როლი ითამაშა ქართლ-კახეთის გაერთიანებაში და საქართველოს აღორძინებაში. მისი ცხოვრება ბავშვობიდანვე გამორჩეული იყო, სირთულეები, ბრძოლები და უდრეკი სული, რომელიც პატარა ერეკლიდან დიდი მეფის დაბადებას გვიყვება. ამ ვიდეოში თქვენ გაიგებთ მისი ბავშვობის ისტორიებს, ახალგაზრდობის ბრძოლებს და გმირობის დიდებას, რომელიც საუკუნეების შემდეგაც შთაგონების წყაროდ რჩება. სანამ გავაგრძელებ, მინდა გთხოვოთ რომ გამოიწეროთ არხი, რადგან ეს დამეხმარება მეტი მოტივაციით გავაგრძელო საინტერესო ვიდეოების კეთება. ერეკლე მეორე გზა დაბადებიდან განდიდებამდე. პირველი ნაწილი. თელავის სამეფო სასახლეში 1720 წლის 7 ნოემბრის საღამოს თავი მოეყარა დიდებულებს, ერთმანეთში რაღაც მნიშვნელოვანს აღნიშნავდნენ. მათ ოჯახის მილოცვის მიზეზი ნამდვილად აქვთ, რადგან სწორედ იმ დღეს დაიბადა პატარა ერეკლე, როგორც მას ეძახდნენ პატარა კახს. ერეკლეს მშობლები იყვნენ. დედამისი თამარი ვახტანგ მე-6 სასული იყო, ხოლო მამა თეიმურაზ მეორე ქართლის მეფე ერეკლე პირველის ძე. ერეკლეს ბავშვობის გატარება მკაცრ პირობებში მოუწია. იმ პერიოდში ქვეყანა მძიმე პოლიტიკურ ვითარებაში იყო. ოსმალებისა და ლეკების ძალმომრეობას საზღვარი არ ჰქონდა. ბავშვობის პერიოდში ერეკლე მეორე მოხვდა საკმაოდ რთულ პოლიტიკურ ვითარებაში. საქართველოს ეს პერიოდი დატვირთული იყო სპარსეთის, ოსმალეთისა და რუსეთის გავლენის ბრძოლით. ამ ყველაფრის მიუხედავად, მისი განათლების მიღება შეუფერხებლად გრძელდებოდა. ბავშვობაში მას ყურადღებას უთმობდნენ როგორც სამხედრო უნარჩვევების, ასევე პოლიტიკური ცოდნის განვითარებაზე. ის კარგად ფლობდა ქართულს, სპარსულს და სავარაუდოდ იცოდა რუსულიც, რაც მას საგარეო ურთიერთობებში ეხმარებოდა. ბავშვობის ასაკში ის იზრდებოდა კახეთში, ბატონიშვილთა ოჯახში, სადაც მას უმთავრესად სამეფო ოჯახის ადათებს, სამხედრო ხელოვნებას, დიპლომატიას და სტრატეგიულ მიდგომებს ასწავლიდნენ. ერეკლე ბავშვობიდანვე გამოირჩეოდა გამბედაობით და სტრატეგიული აზროვნებით, რაც მოგვიანებით მისი მეფობის წარმატების საფუძველი გახდა. ერეკლე მეორე, როგორც ცნობილია, მცირე ასაკიდანვე მამამისთან, თეიმურაზ მეორესთან ერთად იბრძოდა. 15 წლის ასაკში ის უკვე აქტიურად მონაწილეობდა ბრძოლებში, რაც მის მომავალ მეფურ სიძლიერესა და ლიდერულ თვისებებს უსვამდა ხაზს. 1733 წელს ერეკლე ახლდა მამას ნეიშინის ველზე ლეკების წინააღმდეგ გამართულ ბრძოლაში. ეს იყო ახალგაზრდა ერეკლეს პირველი ლაშქრობა. სპარსელები ნადირ-შაჰის მეთაურობით თანდათან ავიწროებდნენ ოსმალებს. ბრძოლაში მას ქართველებიც ეხმარებოდნენ. ამ პერიოდში თეიმურაზ მეორე სპარსელებს დაუდგა გვერდით, რადგან ის სპარსელთა ბატონობას ოსმალების ბატონობასთან შედარებით ნაკლებ ბოროტებად თვლიდა. თუმცა კი ქართველთათვის ორივე საკმაოდ მძიმე ტვირთი იყო. 1734 წელს თურქების განდევნის შემდეგ თეიმურაზ ნადირ-შაჰმა ანდო კახეთი, მაგრამ მძევლებად მისი შვილები მოითხოვა. ქეთევანი თავისივე ძმის შვილს, ალიყული ხანს ცოლად მიათხოვა, ხოლო ერეკლე თავის მებრძოლ რაზმში ჩარიცხა. 1737 წელს ნადირ-შაჰმა ინდოეთისაკენ გაილაშქრა და დიდი ტერიტორიები მიიერთა. ამ ბრძოლაში მას ერეკლესთან ახლდა თავისი ათასეულით. ნადირ-შაჰის ლაშქრობაში მონაწილეობით ერეკლემ კარგი სამხედრო გამოცდილება მიიღო. შაჰი განაცვიფრა ერეკლესა და მისი თანმხლები ქართველების ბრძოლის უნარიანობამ და საზრიანობამ. განსაკუთრებით ის ახალგაზრდა ერეკლეს გმირობამ გააოცა. 1739 წელს ნადირ-შაჰმა ერეკლეს სამშობლოში დაბრუნების უფლება მისცა. ერეკლე კახეთში დაბრუნდა იმავე წლის დეკემბერში. ლაშქრობიდან დაბრუნებულმა შაჰმა დაღესტანს შეუტია, მაგრამ ვერ დაიპყრო, თუმცა ქართლ-კახეთზე ლეკთა თავდასხმები თითქმის მთლიანად აღიკვეთა. ოსმალთა ბატონობის დროს ყურის ნაპირზე დასახლებული უამრავი თურქმენული ოჯახით საქართველოდან გაასახლეს. ამ პერიოდში დაიწყო ქართლის აჯანყება. 1742 და 1745 წლებში ქართლის მოსახლეობის ბრძოლა სპარსეთის ბატონობის წინააღმდეგ. ეს აჯანყება გამოიწვია მძიმე გადასახადმა, რომელიც ნადირ-შაჰმა ქართლის მოსახლეობას დააკისრა. მოსახლეობას აუტანელ ტვირთა დაწვა ყიზილბაშური ხარკი. აჯანყებას სათავეში ჩაუდგა გივი ანდუყაფარის ძე ამილახვარი,
რომელიც ნადირ შაჰის მიერ ქართლის სამეფოს გამგებლად იყო დანიშნული. აჯანყებულები ქსნისა და არაგვის ხეობებში გამაგრდნენ. კახეთის მეფემ თეიმურაზ მეორემ მათ მხარი არ დაუჭირა. თეიმურაზ მეორე და მისი ოჯახი სპარსეთის მომხრე პოლიტიკას ირჩევდა. 1753 წელს ნადირ შაჰმა არაგვის საერისთავო თეიმურაზს დაუმტკიცა. მათ მხარი არ დაუჭირეს ქართლის აჯანყებას. ამილახვარი გადავიდა ბორჯომის ხეობაში და კავშირი დაამყარა ახალციხის ფაშასთან. ფაშა აჯანყებულებს აწოდებდა ტყვია-წამალსა და თოფ-ზერბაზანს სურამის ციხის გასამაგრებლად, ასევე ახმარდა ოსმალთა რაზმებსაც. აჯანყება თანდათან შინა ფეოდალურ ომად იქცა. აჯანყებაში აშკარად ჩაერთო ოსმალეთის იმპერიაც, რომელმაც ახალციხის ფაშა იუსუფ მესამე გაგზავნა აჯანყებულების დასახმარებლად დიდი რაზმითა და ფულით. აჯანყებული ქართლის თავადების წინააღმდეგ აქტიურად გამოვიდა თეიმურაზ მეორე. მან აიღო არაგვისა და ქსნის ხეობები. აჩაბეთის ბრძოლაში ერეკლემ დაამარცხა გივი ამილახვარი. ამილახვისა და ახალციხის ფაშა იუსუფ მესამის ჯარებმა გორსა და რურის შორის დაამარცხეს თეიმურაზი და თბილისის ხარი, მაგრამ გორის ციხის აღება ვერ შეძლეს. იუსუფის მიერ დაღესტანში დიდძალი ფულით გაგზავნილ ლექთა ბელად მალაჩის საგურამოსთან დახვდა ერეკლე და დაამარცხა. იუსუფ მესამემ მოხსნა საკუთარი ჯარი და აწყურში დაბრუნდა. ამილახვარი კი სურამის ციხეში გამაგრდა. 1745 წლის დასაწყისში ამილახვარი სურამის ციხეში იყო გამომწყდეული. ალყის დროს ნადირ შაჰმა ერთხელ კიდევ სცადა ამილახვარის შერიგება, მაგრამ მიზანს ვერ მიაღწია. ციხე საარტილერიო ცეცხლის გამო ძლიერ დაზიანდა და ალყას ვეღარ უძლებდა. 5 თვის ალყის შემდეგ ციხე დაეცა. 1745 წელს თეიმურაზმა შეიპყრო გივი ამილახვარი და ის ნადირ შაჰს გაუგზავნა. ქართლში მიმდინარე ბრძოლებით თეიმურაზმა და ერეკლემ ერთგულება დაუმტკიცეს ნადირ შაჰს. აჯანყება დამთავრდა. მიუხედავად აჯანყებულების დამარცხებისა, ნადირ შაჰი იძულებული გახდა ქართლში ქრისტიანი მეფე დაენიშნა და ქართლის სამეფოსთვის გარკვეული შეღავათი მიეცა. 1745 წელს ნადირ შაჰის ნებართვით თეიმურაზი ქართლის მეფედ, ხოლო ერეკლე კი კახეთის მეფედ დაამტკიცეს. ბოლო 130 წლის განმავლობაში ქართლში ქრისტიანი მეფე არ ჩნდა. მე-18 საუკუნის 40-იანი წლების მიწურულს ირანის ვასალი ქართლ-კახეთი, რომლის მოსახლეობაც 626,000 იყო, ფაქტობრივად დამოუკიდებელ სახელმწიფოდ იქცა.